მოგესალმებით, ძალიან საინტერესო თამაშიც და გავაფარჩაკოთ ესე. მე თუმე გეგავერიტავს გიგობ ტოკიოს ყველაზე მეტად. რადგან წრე მოვიდა, მე ისე ტოკიოში ვარ და ყავას რომ ფაუნა 3. აი ვახოს 4 შეუძლია მაგრამ. ფაუნა ხო იცნობ მე? მცენარეები. ფაუნა არის პირიქით. რა. მოდი ხო. ხო შეიძლება ფრაზა ვთქვა, მაგრამ ერთი კონცეფცია იყოს. არა. რა თქმა უნდა არა. კაი, ჭურჭელი ორი რა, რაც არის ეგ. ერთი ეს. გაიხარე ვინ? ეს. ეგ ბიჭო. ჩვენ რაღაცები ხოლმე. აი. ეს უპირატესობა, იმიტომ რომ 10 წელი ერთმანეთის და მე ძმაკაცობენ და მე მაგრამ ერთმანეთი არ გვივასწრებს. ვაუ! მეც ეგრე ვიზავდი. ეგ მანქანა ეგ არის, გული გავხეთქე. დავიჯერე გადაცე. ნოი, ახლა იარაღი 3. ხო ისე დადებული. მაგის მითხრა. მოიცადე, ეხა იარაღი. ესე წამოდგა. ესე მეც გამოვიცნობდი რომ ის. სამუშაო იარაღი. მოვიგეთ. ეს რო იარაღი არის. მოდი გადავაგებთ რა. ხო რა ჯობია. გეხსონ, შენ და ცოტა მოხდა. აი ცივი 2. აუ, საზამთრო ცივი ასტორიას. საზამთრო ცივი, იასნა. აუ, კალოჩი. ეს ვერ. საზამთრო არის ჩემი საყვარელი ხილი მეგობრებო, დაიმახსოვრეთ, მაჩუქეთ ზაფხულში. წყალი 2. წყალი ერთი ეს. ცივი უნიტაზი. მითხარი მე ქოიმი.